Ida vertfal moge salma bitukurat kurier sekusatsi axalambeps izi vurnadze gargatsnobs. Șvidi Tramartis acție bistrosal, dobrivi kmedebe bispral de bitaka, bulis akmeda politicuri șepa sebebi. Lazare Grigoria dis opoziții snațili solidaroba suchadeb stadres acții stuisem zadeba. Național Rumudrauba și sa samar togade scotilebas politica sucav și rebendat schadeben. Rom Grigoria disi unda gata vi suplez. Canshoi buli poziția aut girci sada tamboben rom sakmeși metim tkicebuleba sagiro imistuis rom daka vebul sam hardegeragam ulschadon. Celi supleba amit stilops, rom dașinos, și sahalgaz de bivinț, covertus bzadaria, nu mi-i spus, rom daicvan, ce nu cuehnes interesebi. Lazare ițau da am cuehnes constituția, lazare ițau da sahartelos interesebs, rusuli, celi suplebis cineavdi, da im agresii cineavdi, grasat sahorții elebs, și celi supleba romelic cartul sahmes unde im sahurebodes. Amit, kideverti politicuri pati marișe, mata, da sahartelos. Poliții spridan, iseti. Ara perechtevoda ro sa sekdilot gagetsira. Ariqo chemi azret is situatsia sadats shen moralurat gaqs upreba Molotovis kokteilis rolo. Me am situatsias rodesats uqurebdi mtela martis ambebs. Ik 99% vinc midioda iqo mshidobiana da sakartvelos evropuli kursis khazis gasasmelat da ara zaladobistvis. Da iktan aktan gaumdinare soret megona rom qela zaladobis momenti iqo ragasnaerts petsamsakhurevis provotsireba. Rata mere am akciis darbevis gapraveba sheizhleveda. Amitom jerjerobit ise magazroze urchebi. 7-9 martis acțiebis rosala dobrivi kmedebebis pravdebit dakavebuli sakmese khmaureba umravlesobats martol gunchi amboben rom skavsi danashaulis cinashe kanoni mkatsri ikneba. 80-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული არასდროს ქართულ საზოგადოებას არ მიუმართავს ისეთი ხერხებისთვის, როგორიც გამოყენებული იყო მათ შორის აი ამ დღეებში. აშკარადაც გამოჩნდა, რომ ზოგიერთი ოპოზიციური ლიდერი სამწუხაროდ წაქიზებდა მაქსიმალურად ასეთ ნაბიჯებს. ჩვენ ვიხილეთ ასევე იმავე აქციის პერიოდში ადამიანები, რომლებიც ასევე სრულიად არაბუნებრივად მოლოტოვის კოქტეილებს ისროდნენ. ხელისუფლებას აბრალებდნენ, რომ ესო სუსისგან მართული ადამიანები იყვნენ. მერე აღმოჩნდა, რომ გაირკვა ვინც იყო და ახლა თავაზობენ საზოგადოებას სრულიად სხვა ინტერპრეტაციას და იძახიან რომ სინამდვილეში ესო გმირი არისო ეს ადამიანი. არ შეიძლება უბრალოდ ასეთ ადამიანებს რომლებიც მოლოტოვის კოქტეილებს ესხრიან პოლიციელებს იმას შევარქვათ იგივე სახელი რაც აქვს მაგალითად ჯიული შარტავას. რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან ადგილი აქვს ესტაბილიზაციის მოწყობის მცდელობას, რისთვისაც იყენებენ ისეთ ადამიანებს მაგალითად როგორიც არის ამ შემთხვევაში ეს პიროვნება, როდესაც ადამიანი პოლიციელის ესურის კოქტეილს ურტყავს კვას და იმეთებს სასიკვდილოს და ქუჩაში წვავს ავტომობილებს, ასეთი სახის ქმედება ვერანაირად ვერც ერთი საზომით, ვერც ერთი კუთხით ვერ შეიფუთება პოლიტიკური სარჩული. საქართველოს ისტორია ინახავს არა ერთ ფართომასშტაბიან პროტესტს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, როდესაც ერთი ფანჯარაც კი არ ჩამხრეულა. Შესაბამისად, დღეს ხედავთ აი ამ რადიკალი ოპოზიციის მხრიდან წახალისებას, ბუნებრივია ასეთი ქმედებებისა. დიახის ადამიანები ცდილობენ, რომ ამ გზით მოვიდნენ ხელისუფლებაში. სხვა შემთხვევაში მათ კარგად იციან, რომ შანსი არ აქვს საზოგადოების მხარდაჭერისა. Grigoria Disis, advocat, care s-a calcat să se martoresc, a dat scotile bisa apelațios și gasa ce vrea baschegma, supleba damțolist, kmit, misi dați, cuvești, opi, am drăsit, sunt umili supleba sigereb, sunt sa manam de man, s-a martal damțolebs, a iare biti, ce ne ba, misa romanic, curier, mamoi, baba. Pravda boli, a desturebs, rom, švidic, hramartis, acție, ze poliții, cinav, de gegrit, so de boli, molotovis, cocktail, bi gamo, ire, nagretve, ca švetan, ce schlit, au ghida și negan, sa kmeta sa ministru sa automobils. Lazare Grigoria Disis, ce ne ba și masa, cerc, rom, cea de nils, nan. Obstacolul ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეეფარდა სასამართლოს ხდომაზე მოსამართლემ ბრალდების არგუმენტები დასაშვებაც ნო რასაც დარბაში უკმაყოფილება მოხდა. Ახლა ავიღე განჩინება და რა თქმა უნდა ვაპირებ გასაჩივრებას 48 საათიანი ვადამ გამოტანიდან რაც შეეხება აღიარების ჩვენებას ვერ გეტყვით რა ვითავრება შემისცა იმიტომ რომ მაგდროს მე არ ვესწრებოდი თუმცა ვკეთი ღონისძიებისას პირველი სხდომისას შეფარდებისას მან გამოიყენა კანონით მინიჭებული დუმილის უფლება.
Sastumro ambasador și Handris Gacenis pactze dacă vă buli bral sara ghiare. Psaxuara mama cați psihicuri probleme. Bikit hoas pasuhi și saba misma expertiza munda gazce supleba damțolis informațit. Cupleba uco cianișnulia. Samartal damțole ma sastumro ambasador și Handris Gacenis pactze uțtărvațilis mama cați dagaves. Cureris informațit sau baria mama cați romanit social uxelep și gavțele bucadrem și șișfel dugomare obași ceansis. Handris tros sastumro saivaze șișfel idgada adamene bis curat găbasic țelda. Organ gada că te-ai avea ce odiat, arvici, te-ai avea șromle, bi mogli în tură, n-a hot, echa, echa, n-a hot, am țări, arvici, era pe. Era zârzeară, var arvici, era, se da sartule, bi adam țări, arvici. N-am dui la dverghe. Tu ganat gură, bi, hozat, sartule. Ganat gură, bi, arvici. Cam ochi, tu azi, tu farsi, da, bără. Are, are, cerce rubitar. Ეს ადამიანი ვიზედაც ეხლა თქვენ მესაუბრებით აქ ცხოვრობდა. ცხოვრობდა რა ორი დღის თუ სამი დღის აღებული ჰქონდა ნომერი, მაგრამ მან გააჩინა თუ არა, მე არ შემიძლია ჯერჯერობით ამ თემაზე გელაპარაკო. გამოძიების ვერსია ბევრია. გააჩინა ფიზიკურმა პირმა, გაჩნდა ელექტროენერგიის საშუალება. ყველაზე აქ ყველანაირი ზომა დაცული არის. ხანძარსაწინააღმდეგო სისტემა როგორიც არ უნდა გააკეთო, არის შემთხვევები, რომელიც ამ ხანძარსაწინააღმდეგო სისტემის efecturobas gamotstis kholme ra magalitat tu fizikurma pirma ganzar gaachina khanzari zalyan znelia ro khanzarsatsinamdego sistema mimdena defekturad imushaoso isar gavtseldes tamzavna shevet artsnobs araferia chamdenia me odanisho shesabamisi ekspertiza amna chemtsnobida danishnuliao Și ne vom sacme de sam-ministrom, kurdul sam-parostan, avșirșim copii, othipiri, dagava, irski, brali, daustrabla, carudgina, dagava, bule, bicar, suši, schvada, schvamzime, danesaula, bistvisarija, nesamartlevi. Kamodzie bi se informacije, sacme, pina surdava, seheba, romalitsk, anunis, nacvade, grico, da bule, kurduli, garčevis, gzitunda, mogare, buligo. Danesaula, bi eksident, hutmet, lamdevadi, tavi, suple, bi sahueta, sitvali, scinevs. Bicho, me xauta sam da imat mara ulakhet, lekve. Amals naliva na prava ise sargeblob da. Man jeida na chaqina sakmis pulshi. Namu gavar satkhav, sen ina kho minda. Zabda davijet da ikra lekve. Salam jeida. Ucraina și echipa de verti cartoli mebrzoli da i-au pautat, titlis Mișa Mazenașului Bahmutan și atake basem scorba. Informația s-a dat stora psa cartolul selci Ucraina și Mohtari și Sahab informira bulia Ujahit. Atit snobit, Mișa Mazenașului Ucraina și Ruseti sau Mari Mukmede pe pistați ca vidani brzoda. Orietas odsta uritlis, odsta odhit heberului dan dremde Ucraina și odsta trameti cartoli mebrzoli da i-au. Ești zile sucanța uida, Ucraina și Zolovda, Ichiho. Meule, șerito, cauricoli, moi, cu anana, xhorovda. Vorbim și cu lui Daisa. Da, vorbim și cu lui Daisa. Da, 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 Ucrainașii care Rusetis agresia grăzăldeba samiz ne da sahlebuli regionebim și dobiani musahleuba de criticul imnișna obis infrastructura. Irti Adamiani Daiuba, Hersonista bombi ședega de Daiuba, Harkovic, sada Cierișevs, a se vei irti Adamiani Sicos Klemsfatua. Pridanuli dazvorbis informații, Rusetis sam hedromi taurobis kegmebi zamtris kanmaluba și dumba și sakutari controlis kveșim copi teritoriebis kapartoebastandakav și rebit Čavarta.
Gasul dris galmelo bășim. Terma sa haero ierișe bimit ana ucrainist teritoriaze. Balisticuri rakete bizgamok enebit. Morigi sa raketo dart magana horsiala samukalako obiectebze. Ocupante bi ierișe bizros iranul dronepsaci enebne. Eksive madgani, ciun madam solib magana dgures. Ucrainist tel teritoriaze. Șemdgomi sa raketo da sa haero dart mabis albatoba. Klaus sakmaud magalia. Hoelaze intensiuri brzole bigrzeldeba bilogorivkas. Bahmuti, Avdiivkas da Marinkas da sahlebepsi. Gasul dris galmelobashi თავდაცვის ძალების საჰაერო ძალებმა 10 დარტყმა განახორციელეს ოკუპანტების თავმოყრის ადგილებში. Სარაკეტო ჯარების და არტილერიის ნაწილებმა დაარტყეს მტრის ცოცხალი ძალის, იარაღისა და სამხედრო აღჭურვილობის კონცენტრაციის ცხრაუბანს, საწვავის და საპოხი მასალების საწყობს, ორ საზენიტო სარაკეტო სისტემას. Gasul დღეს ჩვენმა დამცველებმა გაანადგურეს 630 რუსი დამპყრობელი, გაანადგურეს 1 ტანკი, 4 ჯავშან ტექნიკა, 8 საარტილერიო სისტემა, 1 საზენიტო რაკეტა, 1 საჰაერო თავდაცვის მანქანა, 2 ერთეული სპეციალური ტექნიკა. Დღეს მთავარი სიტყვა სამართლიანობა. სამართლიანობა ჩვენი სახელმწიფოსთვის, ყველა ჩვენი ხალხისთვის, ვინც დაკარგა ნათესავები, საყვარელი ადამიანები, დაკარგა ჯანმრთელობა, სახლი, ნორმალური ცხოვრება, რუსული აგრესიის, ოკუპანტის ტერორის გამო. განსაკუთრებული ღონისძიებები გაიმართა ბუჩაში, ქალაქის განთავისუფლების წლისთავზე და კიევში. Სამიტი და მოლაპარაკებები, მეორე გაერთიანებული კონფერენცია სამართლიანობისთვის. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ დავაჩქაროთ პროცესები, უფრო ენერგიულად ვიმუშაოთ ტრიბუნალისთვის რუსული აგრესიის გამო. საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს ორდერის გამო რუსი ომის დამნაშავეების დაპატიმრებისთვის, კანონიერი და სამართლიანი სასჯელისთვის, რომელიც ყველა რუსმა მკვლელმა და ჯალათმა უნდა მიიღოს. მიიღებენ კიდეც. ჩვენ ამას უზრუნველყოფთ. ჩვენ ვიპოვით ფორმატებს, ვიპოვით ამის საშუალებებს. ჩვენ გავათავისუფლებთ ჩვენს მიწას და ჩვენს ხალხს რუსული ტყვეობიდან. Დადგება დღე, როცა მსოფლიო გაიგებს, რომ უკრაინისთვის სამართლიანობა აღდგა. Იქნება ახალი ნიურნბერგი, რაშისტების წინააღმდეგ. დღეს ჩვენ აქ ვართ, რათა მსოფლიოს შევახსენოთ რუსეთის ჯარების მიერ ჩადენილი სისასტიკე. Ჩვენ აქ ვართ, რადგან მხარს უჭერთ ბუჩას დეკლარაციას, ჩვენ მხარს უჭერთ საერთაშორისო ტრიბუნალის შექმნას. Ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ ავიღოთ ვალდებულება, რომ ყველა ეს სისასტიკე კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული, უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული იქნება გამოძიებული და დასჯილი. ჩადენილი დანაშაულები დაუსჯელი არ უნდა დარჩეს. ამიტომ ევროპის უსაფრთხოება შეიძლება გაიზარდოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ პატივისცემთ საერთაშორისო სამართალს და დაუსჯელი არ დარჩება ის, ვინც ამას არღვევს. უკრაინა იცავს იმ ღირებულებებს, რომლებსაც ჩვენ ყველა ვიზიარებთ. საქართველოს პრეზიდენტმა ბუჩას გათავისუფლების წლისთავთან დაკავშირებულ სამიტში მონაწილეობა მიიღო. სალომე ზურაბიშვილმა სამიტის მონაწილეებს, უკრაინისა და მოლდოვის პრეზიდენტებს, ასევე სლოვაკეთის, სლოვენიისა და ხორვატიის პრემიერ-მინისტრებს სიტყვით მიმართა. დარწმუნებული ვარ, ბუჩაში უმიზეზოდ არ დაღუპულან და უკრაინისა და უკრაინელი ხალხის გამარჯვებით მალე მშვიდობა დაისადგურებს, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მსოფლიო შოკში ჩააგდო ბუჩაში გადაღებულმა ფოტო და ვიდეო მასალამ, რომელიც უკრაინელი სამოქალაქო პირების მიმართ რუსი აგრესორების მიერ განხორციელებულ სისასტიკეს ასახავდა. ეს იყო შემზარავი გაცნობიერება და თითოეული ჩვენგანისთვის კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი სისასტიკისა და დანაშაულების შეხსენება. Შეხსენება იმ დანაშაულებისა, რომლებიც შეიძლება უკონტროლო სამხედრო ძალამ ჩაიდინოს დაუსჯელობისა და საერთაშორისო წესრიგის შეგრძნების გარეშე. Ჩვენც საქართველოში შეშფოთებულნი და შოკირებულნი ვიყავით. Კიდევ ერთხელ გაგვახსენდა ჩვენი ტერიტორიის დამოუკიდებლობისა და სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ რუსეთის მიერ განხორციელებული პირდაპირი აგრესია. დაუსჯელობამ, რომლითაც რუსეთი სარგებლობდა, შესაძლებლობა მისცა მას სამხედრო საშუალებების გამოყენება თავისი მეზობლების წინააღმდეგ საერთო ტაქტიკად დაემკვიდრებინა. Რუსეთი დღემდე აგრძელებს საქართველოს 20% ოკუპაციას, რაც ყოველდღიურად ჰუმანიტარულ პრობლემებს ქმნის. Სწორედ ამიტომ ყველა ქართველს ესმის უკრაინელების მიერ განცდილი ტკივილი და ტანჯვა და ურყევს სოლიდარობას უცხადებს უკრაინას. Რუსეთი ამერიკელ დიპლომატებს დაკავებული ჟურნალისტის ნახვის უფლებას არ აძლევს. ბაიდენის ადმინისტრაცია ჟურნალისტ ევან გერკოვიჩთან შეხვედრის უზრუნველ საყოფად მუშაობს. ინფორმაციას ჯონ კირბი ავრცელებს. ამასთან ის შეერთებული შტატების მოქალაქეებს მოუწოდებს დატოვონ რუსეთის ტერიტორია. სამწუხაროდ, ჩვენ ვერ მივიღეთ საკონსულო წვდომა და ჩვენი საელჩოდან ვერავინ შეძლო მასთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, განვაგრძობთ ამაზე მუშაობას და ვიმუშავებთ იქამდე, ვიდრე
ვიდრე საკონსულო საკითხის გარკვევის ნებართვას არ მოგვცემს. Ახლა ამერიკელებისთვის რუსეთში ყოფნის დრო არ არის. Თუ ახლა რუსეთში იმყოფებით საქმეზე თუ ნებისმიერ ტიპის მოგზაურობისთვის, ახლა უნდა დატოვოთ რუსეთი. Რუსეთი არ არის საუკეთესო ადგილი ჟურნალისტებისთვის. Იქ ახლა მტრული გარემოა ამერიკის მოქალაქეებისთვის. Შეერთებული შტატები უკრაინისთვის შორ მანძილზე მოქმედი ატაკამისის რაკეტების მიწოდებას არ გეგმავს. ამის შესახებ შტატების შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების კომიტეტის ხელმძღვანელმა განაცხადა. Თუმცა მარკ მილის თქმით, უკრაინის შეიარაღებული ძალების დახმარების სხვა შესაძლებლობები აქტიურად განიხილება. Საუბარია სისტემებზე, რომლებსაც ატაკამსის ტიპის რაკეტების მსგავსად იგივე დიაპაზონის უზრუნველყოფა შეუძლიათ. მისივე თქმით, ბრიტანელებს მსგავსი შესაძლებლობების არაერთი სისტემა აქვთ. Დაბრუნდეთ საქართველოში, როგორ მოახერხებს ქართული პოლიტიკური სპექტრი ევროპული რეკომენდაციების პირველი პუნქტის შესრულებას. Მართულ გუნდში აცხადებენ, რომ პოლარიზაცია ცალმხრივად ვერ შესრულდება და პოლარიზაციის დასრულება ოპოზიციის ინტერესებში არ შედის. Ქართული ოცნების ლიდერების განმარტებით 12 რეკომენდაციიდან კიდევ ორი საკითხი რჩება, მუშაობა კი უახლოეს პერიოდში დასრულდება. Ჩვენ მქონდა სურვილი, რომ ოპოზიცია მაქსიმალურად ყოფილიყო ჩართული ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესში, თუმცა დავინახეთ ყველამ ერთად, რომ მათ არათუ სურთ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, არამედ პირიქით ეშინიათ და არ უნდათ, რომ 2024 წლის არჩევნებამდე ეს მოხდეს, რადგან ამაში ხედავენ საფრთხეს სწორედ მათი პარტიული ინტერესებისთვის. ამიტომ არწმუნებენ დახურულ კარსვიღმა ევროპელ პარტნიორებს, რომ არჩევნებამდე როგორმე საქართველოს არ მისცენ კანდიდატის სტატუსი. დარჩენილია სამი საკითხი 12-დან. ორი აქედან, რომელიც ეხება ვენეციის კომისიის დასკვნიდან გამომდინარე შესაძლებელ რეკომენდაციებს და მიყვებით დეტალურად თითოეულ ფრაზას. პოლარიზაციის საკითხს რა ეშველება იმ ფონზე, როდესაც მაგალითად პრეზიდენტიც კი ახალ ეტაპს სტარტავს პოლარიზაციის, მაშინ როდესაც ის გამაერთიანებელი უნდა იყოს, სეპარტიული უნდა იყოს და სამწუხაროდ ჩდება ნაცნობრაობის ნარატივში, სულად ეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მცდელობას არ დავაკლებთ. თუ კი ევროპა თავად აღიარებს იმას გამოქვეყნებული კრიტერიუმებით, ამ კრიტერიუმების გამოქვეყნებით და შეფასების ობიექტური კრიტერიუმით ცალკე აღებული, რომ საქართველო იმსახურებდა მაშინ, როდესაც მან არ და ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი და ახლაც იმსახურებს, მაშინ საქართველოს შიგნით არ უნდა არსებობდნენ ძალები, არათუ პრეზიდენტი და არათუ რომელიმე პოლიტიკოსი, არ უნდა არსებობდეს ადამიანი, რომელიც ამის საპირისპირო მოცემულობას თავაზობს საზოგადოებას. ბათუმში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აქცია გამართეს და 12 რეკომენდაციის შესრულებასთან ერთად მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაც მოითხოვეს. პარტია მთავრობის სახლთან აქტივისტები აჭარისა და გურიის რეგიონებიდან შეკრიბა. ნაციონალური მოძრაობა მხარდამჭერებს 9 აპრილს საკანონმდებლო ორგანოსთან დაგეგმილ აქციაზე ეპატიშება. 9 აპრილამდე გვაქვს საინფორმაციო შეხვედრები, ეს უკავშირდება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით 12 რეკომენდაციას. ეს არ იქნება ერთი პარტიის აქცია და ამას საზოგადოება კარგად ნახავს და ვერც იქნება ევროპული მომავალი სურს არათუ რომელიმე ერთ კონკრეტულ პარტიას, არამედ საქართველოს მოსახლეობის დიდ უმრავლესობას. მოსამართლეთა შეხვედრა საარჩევნო საკითხებზე ბათუმში, სამუშაო შეხვედრა 29 აპრილს გასამართ შუალედურ რიგარეში არჩევნებს შეხვა. მონაწილეები ორი დღის განმავლობაში საარჩევნო კანონმდებლობაში შესულ ცვლილებებსა და ტექნოლოგიურ სიახლეებთან დაკავშირებით იმსჯელებენ. სიახლეები გარდა საარჩევნო დავებისა, რომელიც ეხება განხილვის ვადებს, გადაწყვეტილების მიღების ვადებს და ასე შემდეგ, ამასთანავე აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ პროცესში შემოდის საარჩევნო ტექნოლოგიები. მოსამართლეთათვის შესაბამის ინფორმაციის გაზიარება იმ საკანონმდებლო გადაწყვეტის შესახებ, რომელიც უკავშირდება საარჩევნო პროცედურების მოდერნიზებას, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ მართსაჯულების ეფექტიანი აღსრულება და განხორციელება მოხდეს პრაქტიკაში. ეს შეხვედრები ერთი სხვა არის იმისთვის, რომ სწორად აღვიქვათ საკანონმდებლო ჩარჩო, არჩევნების მარეგულირებელი, განსაკუთრებით იმ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გასული წლის დეკემბერში განხორციელდა, იმისთვის, რომ საბოლოოდ ზუსტად, სწორად და სამართლიანად წარიმართოს მართსაჯულების პროცესი თითოეულ საარჩევნო დავასთან მიმართებაში, რაც იქნება 2023 წლის 29 აპრილის შუალედური არჩევნების საფუძველზე წარმოშობილი.
Rachehaba Utshoetis, Siachlevstam, Tavark, Itwasmiva, Tuara, America, Sherta, Bulistat, Abis, Opil, Prezident, Isa Samart, Hoshi, Donald Trump, Sakmeze, Mosmene, Sam, Shabat, Utra, April, Sky, Marteba. Trump, Isa, Advocat, Iskans, Hadabit, Stat, Abis, Opil, Prezident, Iarta, Imaleba, Desa, Samart, Hoshi, Nashet, Arskeba. Upleba, Dams, Felis, Informatit, Praldebam, Tahmo, Bagamu, Atshadarom, Trump, Helburg, Ilev, Sardadeben. America, Sherta, Bulistat, Abis, Ormutstam, Hute, Prezident, Mahetenis, Napit, Sajulta, Didi, Colegia, Uretas, Texmetal, Sacheno, Campani, Stroschadeni, შესაძლო დანაშაულ სედავება. Საქმის მასალების მიხედვით ტრამპმა პორნო ვარსკვლავს მასთან სავარაუდო ურთიერთობის დაფარვის სანაცვლოდ 130.000 დოლარი გადაუხადა. ტრამპი ბრალდებას უარყოფს და საქმეს პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. Ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა კანადიდან ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე მიგრანტების უკანონოდ შესვლის მცდელობა. Სანაპირო დაცვამ სამძებრო ოპერაცია წმინდა ლოურენსის მდინარესთან აწარმოა და ცხედრები შტატების საზღვართან ახლოს აკვესანის ტერიტორიაზე აღმოაჩინა. Პოლიციის ინფორმაციით დაღუპულები ოჯახის წევრები და სავარაუდოდ რუმინელები და ინდოელები იყვნენ. Abundet საქართველოს შეურიდეული დახმარების სამსახურის 4-წლიანი ანგარიშის წარდგენა. Ბოლო 4 წლის განმავლობაში გაიზარდა საქართველოს მოსახლეობის ხელმისაწვდომობა უფასო სამართლებრივ დახმარებაზე. Გაიხსნა იურიდიული დახმარების ბიუროები და საკონსულტაციო ცენტრები. Ჩატარდა ცნობიერების ასამაღლებელი არაერთი კამპანია. Დღევანდელ ღონისძიებაზე წარმატებული ადვოკატებიც დააჯილდოვეს. Საზოგადოებას, მათ შორის მართლმსაჯულების სექტორის წარმომადგენლებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და მთლიანად საზოგადოებას მიეწოდება ინფორმაცია იმ წარმატებული რეფორმებისა და ღონისძიებების შესახებ, რომელიც სამსახურმა ბოლო 4 წლის განმავლობაში განახორციელა. Ასევე საუბარი იქნება მომდევნო 5 წლიან სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. Დღეს ასევე დაჯილდოვდებიან სამსახურის ის ადვოკატები, რომლებიც გამოირჩეოდნენ საქმიანობის მაღალი სტანდარტებით და მათი წარმატებული შედეგები გახდა საფუძველი იმისა, რომ დღეს საჯაროდ ისინი დააჯილდოვდნენ. მათი სამუშაო არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის გაძლიერებისთვის. Ის ადამიანები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ქართულ მართლმსაჯულებაში. Მე მიხარია, რომ ესეთი წარმატებული და ძლიერი ჯგუფი მეშვეობით ხდება ისეთი ადამიანების დაცვა, ვისაც დღეს ყველაზე მეტად ესაჭიროება უფასო სამართლებრივი დახმარება. Თავდაცვის ძალების მეთაური დასავლეთ სარდლობის ქვედანაყოფებს ესტუმრა. გენერალ-მაიორმა და თავდაცვის უწყობის ხელმძღვანელმა პირებმა ადგილზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერეს. Ნახეს რამდენიმე ადგილიც, მათ შორის სენაკის მეორე ქვეითი ბრიგადა, კოპიტნარის საავიაციო ბაზა, ხონის მეექვსე საარტილერიო ბრიგადა, ქუთაისის მესამე ქვეითი ბრიგადა და ბათუმის ეროვნული გვარდიის მეათე ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადა. Ნახეთ ის მიმდინარე პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც მიმდინარეობს დღეს დასავლეთ საქართველოს ქვედანაყოფებში. Ძალიან ინტენსიური ტემპით მიმდინარეობს ის პროექტები და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჯარისკაცების სოციალური უზრუნველყოფისათვის და ასევე რა თქმა უნდა საბრძოლო მზადყოფნისათვის. ასევე მოვინახულეთ სხვადასხვა მიმდინარე სწავლებები დასავლეთ საქართველოში. ჩვენ შევხვდით რეზერვისტებს, რომლებიც გამოძახებული იყვნენ რამდენიმე დღის განმავლობაში და მიმდინარეობდა ინტენსიური საბრძოლო მომზადება მათთან. Მიმდინარე კვირის განმავლობაში თავდაცვის ძალების მეთაურთან ერთად დასავლეთ საქართველოში მოვინახულეთ ქვედანაყოფები, დავათვალიერეთ ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე დავესწარით სხვადასხვა სწავლებებს. Კახეთის რეგიონში ენერგოეფექტური ღუმელების თანადაფინანსების პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა. Ახალი პროგრამა რეგიონის მოსახლეობას შესაძლებლობას აძლევს თანადაფინანსებით შეიძინონ ენერგოეფექტური ღუმელები. Პროექტის ფარგლებში მოსახლეობისთვის სუბსიდიის სახით ფინანსდება ღირებულების 30%, არა უმეტეს 300 ლარისა. პროგრამის პრეზენტაციაზე 5 მწარმოებლის 11 ენერგოეფექტური ღუმელი იყო წარმოდგენილი. პროგრამა საქართველოს გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და გერმანიის საერთაშორისო საზოგადოების ერთობლივი პროექტის ფარგლებში ხორციელდება. Გაიხსნა ახალი პროექტი, რომელიც არის უკვე ენერგოეფექტური ღუმელების რეალიზაციის პროექტი, სადაც ჩვენ მივეხმარებით საქართველოს მოსახლეობას ენერგოეფექტური ღუმელების შეძენაში. თანადაფინანსების კომპონენტი იქნება 30%, მაგრამ არა უმეტეს 300 ლარისა. მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ღუმელების წარმოება და მისი დანერგვა ქართულ სოფლებში ხელშეუწყოს ტყეზე ზეწოლის შემცირებას, ხელშეუწყოს ბრიკეტების წარმოებას ქვეყანაში, შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს. პროგრამის მიზანია საქართველოში
ხის სექტორის რეფორმის განხორციელების ხელშეწყობა და ენერგოეფექტური ღუმელების დანერგვა, რათა 50%-ამდე შემცირდეს საწვავ შეშაზემოთხოვნა. პროექტი დაფინანსებულია გერმანიის და შვეიცარიის მთავრობების და კლიმატის მწვანე ფონდის მიერ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის, პირადად ჩემთვის როგორც ფერმერისთვის და სოფლად მაცხოვრებელ და მოღვაწე ადამიანისთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი. მისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი პროექტის ავტორებს, ასევე ჩვენს ევროპელ მეგობრებს. ირაკლი მეზურნიშვილის დოკუმენტური ფილმის პრეზენტაცია გაიმართა. ნამუშევარის სახელწოდებით საქართველო იაპონია საუკუნის მესამედი. საქართველო იაპონიის მრავალწლიან ურთიერთობებს ეძღვნება. ნაჩვენებია იმ ქართველების ისტორიები, რომლებმაც იაპონიაში წარმატებას მიაღწიეს და ქვეყნის სახელი საერთაშორისო ასპარესზე გაიტანეს. 30 წელია რა ჩვენ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ ურთიერთობა, ეს არის ძალიან დიდი მეგობრობის ისტორია. ფილმში მიიღეს მონაწილეობა ისეთმა ადამიანმა, რომელმაც გაიტანეს საქართველოს პოპულარიზაცია, მოახდინეს იაპონიაში, გააცნეს ჩვენი ქვეყანა და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო ამ ფილმის და ზოგადად ამ პროექტის ავტორი. საინტერესო ფილმი გადაიღეს პარლამენტის წევრმა ირაკლი მეზურნიშვილმა და შემოქმედებითმა ჯგუფმა საქართველოსა და იაპონიის მეგობრობაზე, იმ ურთიერთობებზე, რომელიც ჩვენს ქვეყნებს, ჩვენს ერებს შორის არსებობს და რომელსაც ჩვენ პოლიტიკოსები და დიპლომატები ვემსახურებით და ვაშენებთ ყოველდღიურ რეჟიმში. ირაკლი მეზურნიშვილს ბევრი აპლოდისმენტი, იმიტომ რომ იშვიათად ასეთი ემოციური ფილმი და ამავე დროს ემოციასთან ერთად როგორ პრაგმატულად ასახავს იმ 30 წლიან ურთიერთობას და მანამდე ურთიერთობებს სხვათა შორის, რაც არ უნდა გასაკვირი იყო, ამავდროულად იყოს ამავდროულად, რომელიც საქართველოსა და იაპონიას შორის არის. ეს არის ფილმი იაპონია-საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობის ისტორიაზე. იაპონია საქართველოს მიიჩნევს ძალიან მნიშვნელოვან პარტნიორად. ამ ფილმმა აჩვენა მსგავსება ჩვენს ხალხს შორის, სიახლოვე ერთმანეთთან. ის ფოკუსირებულია თითოეულ ინდივიდზე, რომლებმაც თავი გასწირეს ამ მეგობრული ურთიერთობის განვითარებისთვის. ამიტომ მე ბედნიერი ვარ. ირაკლი მეზურნიშვილმა დაასრულა ეს ფილმი და ვიმედოვნებ, რომ ამ ფილმს უჩვენებენ ფართო საზოგადოებას, როგორც იაპონიაში, ასევე საქართველოში, რათა მათ აღმოაჩინონ ჩვენი ურთიერთობის უცნობი ასპექტები. თბილისის ფოტოგრაფიისა და მულტიმედიის მუზეუმში ფოტოკონკურსის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. ფოტოკონკურსში, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ჩატარდა, მონაწილეობას იღებდნენ პროფესიონალი ფოტოგრაფები აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყნიდან. მათ უჯახური კავშირების თემაზე შექმნილი ფოტოსერიები წარადგინეს. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ფოტოგრაფებისთვის იმუშავონ სხვადასხვა თემებზე, ხელშეწყობა და ამავე დროს სტიმულით, რა თქმა უნდა. კონკურსზე მე წარმოადგენი ჩემი სერია მაღალმთიან აჭარის შესახებ, რომელსაც მე რამდენიმე წელია ვიღებ, მათ შორის პანდემიის პერიოდშიც და მის შემდეგაც, და აი ამ კონკურსში მონაწილე 6 ქვეყნის წარმომადგენლებთან ერთად აღმოჩნდა მოკლე გამარჯვებული შორის. კონკურსი, რომელიც ჩატარდა, ფოკუსირებული იყო თემაზე და ეს თემა არის ოჯახური კავშირები. ძალიან წარმატებული იყო ეს კონკურსი, იმიტომ რომ 400 მეტმა ფოტოგრაფმა მიიღო მონაწილეობა. ძალიან საინტერესო ნამუშევრები ვნახეთ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ საერთაშორისო ჟიურიმ არჩევანი შემოსული პროექტებიდან, პოტენციურად ამ ფოტოგრაფებს ეძლევათ შანსი უკვე ევროპაში და ევროპულ პლატფორმებზე გააგრძელონ თავიანთი შემოქმედებითი განვითარება. ეს კონკურსი ფოკუსირებულია ოჯახებზე და ოჯახურ კავშირებზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ უნდა გადავცეთ ჯილდო 6 ფოტოგრაფს, რომლებიც წარმოადგენენ აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანას. ოჯახი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ღირებულებებისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და მე მოხარული ვარ, რომ ევროკავშირი არის მონაწილე ამ დიდებული თავგადასავლის და მე მოუთმენლად ველოდები ამის აღნიშვნას. სესტაფონის თეატრში ანტიგონეს პრემიერა გაიმართა. სპექტაკლი რეჟისორმა, თეატრის ახალმა სამხატვრო ხელმძღვანელმა ვახტანგ ჩუღელმა დადგა. წარმოდგენაში მთავარი საკვლევი ობიექტი ადამიანია, როგორც სამყაროს ცენტრი. რეჟისორი მაყურებელს იმ ფასეულობების შესახებ დააფიქრებს, რომელთა შორის არჩევა მთელი ცხოვრების განმავლობაში გვიწევს. არის თავისუფლება და ღირსება და არის თუ არა ეს ყველაზე მნიშვნელოვანი? საპრემიერო წარმოდგენას კულტურის მინისტრი დაესწრო. თუ რამდენიმე ხნის წინ რეგიონის თეატრებში საქართველოს მასშტაბით ახალი სამხატვრო ხელმძღვანელები დაინიშნა და
მათ შორის გახლავთ რეჟისორი ვახტანგ ჯუღელიც. Მან დღეს ამ რანგში თავისი პირველი სპექტაკლი შესთავაზა ზესტაფონის მაყურებელს, ზესტაფონის დრამატული თეატრის სცენაზე და პირველ რიგში რასაკვირველია მსურს მას და ზესტაფონის თეატრს ეს სიახლე მივულოცო. ზესტაფონის უშანგიჩხედის თეატრმა ზესტაფონელმა მაყურებელს შესთავაზა პრემიერა ჟან ანუის პიესის მიხედვით ანტიგონე. 1 აპრილიდან აღსანიშნავია, რომ თეატრი გეგმავს უმასპინძლოს ახალ თეატრალურ კვირეულს, უკვე რიგით მეოთხე თეატრალური კვირეული იქნება ეს ამ წელიწადში, რომლის მხარდაჭერით არის როგორც კულტურის სამინისტრო, ასევე ზესტაფონის ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. ძალიან საინტერესო იყო სპექტაკლზე მუშაობის პროცესი და მგონია, რომ პრემიერა წარმატებით შედგა, იმიტომ რომ მაყურებელმა მიიღო. Ეს მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში მომრავლდა ახალგაზრდა მაყურებელი და ჩემთვის მსახიობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. წყალბურთში 4-ა ტურნირი დაიწყო. ჩემპიონატი სპორტის, ტურიზმისა და ახალგაზრდობის ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს, სადაც 2008-2009 წელს დაბადებული ჭაბუკები იღებენ მონაწილეობას. შეჯიბრი სამ დღეს გაგრძელდება და ფინალური შეხვედრა 2 აპრილს გაიმართება. ეს ქალაქ რუსთავში, რუსთავ არენაში, საცხოვრისმო სპორტის სახეობათა ფედერაციისა და საქართველოს სპორტის ტურიზმის და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის მიერ დაიწყო წყალბურთის 4-ა ტურნირი, სადაც მონაწილეობას გებულობენ თბილისის, რუსთავის, ქუთაისისა და ბათუმის ახალგაზრდა წყალბურთელები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ტურნირი ხელშეუწყოს მათ პროფესიონალურ ჩამოყალიბებაში და შესაბამისად ამ სპორტის სახეობის განვითარებისთვის დიდ როლს შეასრულებს აღნიშნული ტურნირის ჩატარება. ჩერლიდინგსა და ცეკვის თანამედროვე სახეობებში საერთაშორისო ტურნირი გაიმართა. ჩემპიონატში მონაწილეობა საქართველოს წამყვანმა სკოლებმა და კლუბებმა, ასევე საბერძნეთის, უკრაინის, სომხეთისა და ბულგარეთის ნაკრებებმა მიიღეს. საუკეთესოები გამოვლინდნენ როგორც ჯგუფურ, ასევე ინდივიდუალურ კატეგორიებში. გამარჯვებულებიდან შეირჩევიან ევროპის ჩემპიონატის მონაწილეებიც, რომლებიც 2 ივლისს იტალიაში გაემგზავრებიან. დღეს ჩატარდა საერთაშორისო ოლიმპიადა, რის ფარგლებში ჩატარდა საერთაშორისო ჩემპიონატი ჩერლიდინგში, სადაც მიიღო ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობას და რაც გვიხარია, აჭარამ გაიმარჯვა. ძალიან ძლიერი საკმაოდ ასპარეზი იყო და იმის ფონზე ძალიან გაგვახარეს აჭარის ბავშვებმა, რომლებიც გახდნენ ჩემპიონები. სამომავლოდ ალბათ ისინი უკვე რეიტინგის მიხედვით გახდებიან აჭარის ნაკრები და გაემგზავრებიან ევროპის ჩემპიონატზე, რაც ძალიან გვახარებს. ბევრი შრომისა და წყალების შემდეგ ჩვენ შევძელი დავიღეთ პირველი ადგილი და დავიპყრეთ საქართველოს და მომავალში ვაპირებთ ევროპის ჩემპიონობას და ევროპის დამყარებასაც. კურიერი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება, მეტროებით გემშვიდობებით.